და ერთი და იგივეს როდებთ მაკლერები არა უშავს თუ უბრალოდ მომხმარებლებს აჩვენებთ? სხვადასხვა საიტებზე ვდებთ და შეიძლება ისე მოხდეს, რომ რომელიმე საიტზე სულ არ იდეს. როგორ? რომელიმე საიტზე შეიძლება სულ არ იდეს. ჩვენი საიტიც გვაქვს ჩვენ და ჩვენ საიტზე სხვა სააგენტოდან ვერ გავავრცელებთ. ვინებს დაგირავებაზე თუ მუშაობთ თქვენ და რამდენად შეიძლება საბურთალოზე წერეთელზე ან სამედიცინოსთან ან ვაჟაძეებთან რო დავიგირავო ერთოთახიანი? ერთოთახიანი თუ გაქვთ? გოთუაზე გვქონდა. რამდენად გაწყობთ ვერ ვიტყვით. სად არის ეგ გოთუა? სააკაძის მოედნიდან რო ჩავდივართ, ქვევით სანაპიროსკენ. რამდენად? მე მგონი 6000-ად იყო. მართლა? ერთოთახიანი? კი. ოღონდ იცხოვრებოდა? იცხოვრებოდა, რემონტი გაკეთებული იყო, მაგრამ იყო გარაჟის თავზე გაკეთებული ოთახი. ხო და ეს რა ვიცი. გარაჟის თავზე? ეხლა ეგრე აკეთებენ, გარაჟებს აშენებენ ზევიდან ოთახებს. და აქ არ ქონიათ ხო არც აქეთ? არა, აქეთ ერთადერთი საბურთალოზე ეგ ქონდა. როგორ? საბურთალოზე ერთადერთი გირაო ეგ ქონდა. ეხლა ძირითადად გაყიდვები. ხო, დაგირავება უფრო არ არის.